სპეციალური ავტომანქანები, რომლებსაც მოაქვთ მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარება და სავარაუდოდ რამდენიმე წუთში ისინი უკვე მოვლენ აქ და ის შევლენ სავარაუდოდ. კადრში ხედავთ, რომ რაღაც ინციდენტი მოხდა. პირდაპირ ჩართვის დროს ჩვენ სამწუხაროდ ჯერ ვერ ვიღებთ ინფორმაციას ზუსტად, თუ რა მოხდა. სავარაუდოდ გადამღებ ჯგუფს რაღაც ესროლებს ზუსტად აი ამ წუთებში მე მომხდა ტყვია, თუმცა ვარ გაკაცრული, აი თქვენ ხედავთ ახლა, სავარაუდოდ ეს იყო სნაიპერი, იმიტომ რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ზურგს უკანიყვნენ სნაიპერები, თუმცა მე ვარ მხოლოდ გაკაცრული, სავარაუდოდ ეს იყო რაღაცა მსუბუქი იარაღი. მე ამ დროისთვის მეტი არაფრის თქმა არ შემილია, იმიტომ რომ ამ დროისთვის აქ არ ჩანს არავინ და ჩვენთვის უცნობია თუ ვინ მოახდინა გასროლა ჩემზე.